და დღის სხვა სიახლეები. ყოფილი პრემიერ მინისტრის შეხვედრა ჟურნალისტებთან ბიძინა ივანიშვილი ჩემი კოლეგების კითხვებს თითქმის 3 საათი პასუხობდა. ივანიშვილმა აჭარის მთავრობის თავმჯდომარის შესახებ დასმულ კითხვასაც უპასუხა. ჟურნალისტის შეკითხვა შეეხებოდა არჩილ ხაბაძის როლსა და ადგილს არჩევნების შემდეგ. ივანიშვილი ამბობს, რომ ხაბაძემ ისე მართა რეგიონი, როგორც შეეძლო, თუმცა უკეთესით შეიძლებოდა. მისივე განმარტებით, ხაბაძის მმართველობის დროს მასთან მიმართებაში კორუფციაზე საუბარი რომ არ არის, ეს მისასალმებელი ფაქტია. არც ღარიბაშვილის დროს და არც გვირიკაშვილის დროს მით უმეტეს არც ერთ შემთხვევაში მე არ გამკარგავდა განსაცდელ ადგილებს და არ შევარჩიე. შესაბამისად ხაბაძეა ძალიან სიმპათიური, აჭარის მეთაური, ჩემი აზრით, თუმცა უკეთესი შეიძლებოდა და უკეთესი ძიებაში უნდა იყოთ. აჭარა იყო ძირითადი რითაც რაბახობდა სააკაშვილი რა აშენა და ბათუმში 76% მედია შენობების ნებართვა გაცემული დღეს ვიდრე იყო მაგ დროს. Ну, ყველაფერს თქმელია. Რა თქმა უნდა, მასაც არ ქონდა ბევრი პოლიტიკური გამოცდილება დიდი და ნუ კორუფციაზე გააქვს პრეტენზია ხაბაძესთან დაკავშირებით. Ара, მე თქვენ ეჭვის არ მაქვს, რომ არაფერი ესეთი ახდება. სხვა დანარჩენი როგორც შეიძლება, როგორც ყველა თემსახურებოდა. შეიძლება არ არის საუკეთესო ვარიანტი მენეჯმენტის.